ბადაგის გაკეთება, მომზადება. ბადაგდარენ დუქ ქეთარ ცოდეწ. ბადაგის კეთებას ბევრი ცოდნა არ უნდა. ბადუდისარ ობლად დარჩენა, დაობლება. კაცკლედოლინე ბადვისეს პატარობიდანვე ობლად დავრჩი. ბაკალს უკაღა იხარ. უგემურად ჭამა რაიმე დარდის გამო. ბარამბახარ გაღწევა, გაკვალვა, თავის გატანა. ბართინჯოგ მგლების ხროვა. გიუირგ ბიძინ ბართინჯოგ ბჰარეხნორ. ძია გიორგის მგლის ჯოგი შეხვედრია. ბატრბატრდარ ტუჩების აპრუწვა, სატირლად გამზადება. აი ბავშვს რომ გული ამოუჯდება და ტუჩები რომ ეპრუწება. ბადრენ ბატრბატრდარ ხე, ბავშვმა სატირლად ტუჩების აპრუწვა იცის, ანუ გულის ამოჯდომა იცის. ბაქბაუბარ უშედეგო ლაპარაკი. ქორთბაუბარ კიდე არის თავის ამსუბუქება, ამჩატება. ქორთბაუბიენ ოშტუ ნახითეგდიენ, თავი აიმჩატაო, ისეთი რაღაცები ჩაიდინა და აკეთაო. ქორთბაუბარ. ბაქბაუბარ, ბაუბარ უშედეგო ლაპარაკი. ბაუბარ უშედეგო ლაპარაკი. ბაქბალარ შეთანხმება, პირის მიცემა, სიტყვის მიცემა. ვთქვათ, მოილაპარაკეს, რომ აი ოჯახებმა პირი სიტყვა მისცეს ერთმანეთს, რომ ამ და ამ რიცხვში გადავიხადოთ ქორწილი ქალის და ვაჟის ოჯახებმა. ობოთხ ცჰაღთაგბამ ბაქბელნათ ხვაშბინ. იმ საქმის ერთად გასაკეთებლად სიტყვა მივეცით ერთმანეთს. ბაქბეთარ უშვერად უხეშად ლაპარაკი. ლელენ ბაქბეთარ ხე, ლელამ უხეშად ლაპარაკი იცის. ბაქბეხკარ პირის შეკვრა. ბაქბროგარ პირის გატეხვა, ბაქდალარ პირში მიცემა წეღანაც იყო, ესე იგი დამნაშავე პირში მისცა რა, დაუსახელა. ბაქთოლბარ ლაპარაკით ჯობნა. ბაქახრდოტარ პირის გატეხვა, პირზე გადასვლა, პირიდან გადასვლა. ბაქახრდუყარ პირის დაცობა. დუყარ არის დაცობა. დუყარ დაცობა. ხიეჩ ბუნგენ ბაქახრდუყარ დეწ. წყლიან ჭურჭელს პირის დაცობა უნდა. ანუ ღვინიან ჭურჭელს პირის დაცობა უნდა. ბაქახრდუწინ დუყწი, უკაცრავად ბაქახრდუყწი პირდაუცობელი. პირდაუცობლად, უსაცობოდ. დატოვებული ან დარჩენილი უსაცობოდ. ხიენ ბუნაკ ბაქახრდუყწი მამეყდოთ. წყლიანი ჭურჭელს დაუცობლად ნუტოვებთ, პირდაუცობლად ნუტოვებთ. ბაქახ-ხადითარ. ხადითარ. ბაქახ-ხადითარო? პირღებინება. ხადითარ. ხადითარ მე მაგალითად არ გამიგია. ატდითარ ნიშნავს, რომ აი ამოასაქმებინა, ამოაღებინა, ატდარ. ფშელდარე ხმაწ ბაქახ ხადითარ დეწ. გაცივებას ხან პირღებინებას დევს, ატდითარ, მე ასე ვიცი. ბაქეხ დოტარ პირზე გადასვლა. ბაქეხ შვეთ ილენ ადმიე, ვისაც ლაპარაკსაც საზღვარი არა აქვს, ყველაფერს მოლაპარაკე და ყველანაირ სიტყვას რომ იტყვის. შვეტილარ არის აი ცოტა უზრდელურ სიტყვებსაც რომ თამამად იტყვის. ვთქვათ, შვილს ეტყვიან რომ აჰ ბაქახ შვეტილნაჰო, შენ ისეთ სიტყვებს ამბობო რომ რაც არ შეიძლებაო, შენ არ გეკადრება მაგის თქმაო. შვეტილნაჰო, აი არასასურველ სიტყვებს ამბობო. ანუ ბილწ სიტყვაობა. ხო, ბილწ სიტყვაობა. და ბაქთებლობ ლაპარაკიც ჯობნის. ბაქმაქ ოთარ პირზე დადგომა, ბაქმაქ ოთდარ პირზე დაყენება. ბაქმა ქცოდილარ უკადრისობა. ბაქხინ დოტე პირს გადავიდა, პირობა გატეხა. ბაქ ხაწბარ პირის მოკიდება, შესმა. ბაქ ხაწბარეხ მალარ ჰაალ. მცირედ შესმას დალევას ვინდა არქმევს. პირის მოკიდება წედ დახნოვ თუხოხ ბაქ ხაწბიჩე დოლი დაჰცო ლახკმა კეგჰო. ერთხელ თუ საქონელმა მარილს პირი მოჰკიდა, ვეღარ გაყრე.